Είστε νεκρή ο ανθρώπου του Μπακαλαβρία και σε εσάμα του προγράμματο, σε εσάμα γραμμίσει και χώρε, σε εσάμα γραμμίσει και χώρε, σε εσάμα γραμμίσει και χώρε, σε εσάμα γραμμίσει ნიშნული არომათი უკვე პროფესიონალურად პროფესიონალურად ჩამოყალიბება ხელშეუწყობს იმ საქმეების კარგად წარმოთვაში რომელიც იხილება სხვადასხვა სასამართლოებში პრეზიდენტის ინიციატივით ჩვენ გადავწყვეტეთ რომ დავაფინანსოთ ეს ადამიანები რომლებიც არიან დევნილები სამაგისტრო პროგრამებზე რათა მათი საბოლოოდ იურისტად შეგმა შეუწყოთ პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო განათლების მინისტრს და იუსტიციის მინისტრს რომ მოგცა საშუალება 50-მდე იძულებით გადაადგილებული პირი აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან დაფინანსდეს, დაუფინანსდებათ მაგისტრატურა, მაგისტრატურაში სწავლის საფასურს გადაიხდის სახელმწიფო, სამართალმცოდნეობა და საერთაშორისო სამართალი, საერთაშორისო ურთიერთობები. ეს ადამიანები ამ ცოდნას მოახმარენ პირველ რიგში რა თქმა უნდა ქვეყანას და მეორე საკუთარ ოჯახებს დასაქმებიან და საჭირო და საუკეთესო კადრები იქნება ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ეს შეეხება ყველა დევნილს, როგორც 90-იანი წლების კონფლიქტიდან კონფლიქტის შედეგად დევნილებს, ასევე 2008 წლის ომის დროს დევნილებს, რომლებიც დაინტერესებული არიანო ისწავლონ საერთაშორისო სამართალი, ეხება როგორც საერთაშორისო პროგრამებს, ანუ ცხოვრში მათ სწავლის გაგრძელებას, ასევე საქართველოს პროგრამებს, ანუ ყველა დევნილი, რომელიც უცხოეთში ჩააბარებს წამყვან უნივერსიტეტებში და სურს რომ ისწავლოს საერთაშორისო სამართლის მიმართულებით, სახელმწიფო სრულად დააფინანსებს ამ პროგრამას.